unda gada kvalifitsirdes tu ara Misha Mshuldadze ze tavdasxmis sakme da unda chaertos tu ara protsesshi specialuri sagamodziebo samsakhuri. Amis autsileblobaze formulas mier gasajarovebuli akhali detalebis shemdeg, akhle samokhalako sazogadoebis tsarmomadgenlebi laparakoben. Ara samtavrobo organizatsiebi amboben rom susis tanamshromlebis avaraudo chartuloba tavdasxmis sakmeshi adasturebs, rom medis tsarmomadgenlebis tsinaagdeg sakmeebi sakhamtsipo uzqebebis mier aris organizebuli, rats dautsvelobis kharisxs zrdis. Gamodzieba Mshuldadze ze tavdasxmis sakmeze akhla 126 zaladobis mukhlit mimdinareobs. Formulas mier dasmul shekitvas chota khnis tsin upasukhes sakhamtsipo usaptkhoebis samsakhurshits. Georgi Kvizhinadze guertdeba pirdapir etershi da guetqvis ra upasukhes sakhamtsipo usaptkhoebis pres samsakhurshi. Sopo სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის პრეს სამსახურმა არც კი უარყო რომ გიორგი მუმლაძე რომელიც იდენტიფიცირებას ფორმულა მოახდინა ის სუსის თანამშრომელი არისო. Ამის ნაცვლად კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გვირჩია რომ აღნიშნული ინფორმაცია მიეწოდოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს და ეს ინფორმაცია უკვე მიღებული აქვს უწყებას თამამად შეიძლება ვთქვათ რადგანაც აღნიშნულთან დაკავშირებით საჯაროდ გააკეთა ფორმულას ხელმძღვანელობამ და ასევე ჟურნალისტებმა განცხადა debada ეს პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. Რა შეეხება გამოძიებას, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავიდანვე არასწორად დაიწყო ამ საქმეზე გამოძიება და აუცილებლად უნდა მოხდეს მუხლის კვალიფიკაცია და მას ძალადობის გარდა უნდა დაემატო ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშეშლა, რადგანაც იკვეთება ამის არაერთი ნიშანი, მათ შორის დღეს ფორმულას მიერ გასაჯაროვებული ინფორმაცია, როდესაც ფორმულა მოახდინა სავარაუდოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლის იდენტიფიცირება, რომელიც მონაწილეობდა Misha Mshuldadzeზე განხორციელებულ თავდასხმის ფაქტში. Არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები მოუწოდებენ ასევე სპეციალურ საგამოძიებო უწყებას, რომ სწორედ კოკა კაციტაძის უწყებამ გადაიბარო სამსაქმეზე გამოძიება, რადგანაც სწორედ ამ კვალიფიკაციით უნდა წარიმართოს გამოძიება და ამას უხელმძღვანელოს სწორედ კაციტაძის უწყებამ. Მაგალითად, ლონდა თოლორაია, რომელიც გახლავთ ამ უწყების ყოფილი ხელმძღვანელი, ის აცხადებს, რომ პროკურატურამ ახლა დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, რომ მათ დაიწყონ და გააგრძელონ გამოძიება. წინააღმდეგ შემთხვევაში ის ხედავს რისკებს და საფრთხეებს იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა სპეციალურად ან გაუთვალისწინებლად მოხდეს მტკიცებულებების განადგურება და დაზიანება. Generalul procuratura am sacme ze unda șețolos da uhomnevli calificația da sacme gamusa ze blatuna gada se specialul sta gamuzebo sam sa hors, da tu amas procuratura arga etef stavat specialul sta gamuzebo sam sa hors a supleba musileba man mi martos generalul procurors da utrasrom esat mi arice mi cuem de barida gada momeci gamusa ze blat. Rat omari mișne lovani rom amas ak etef de supleba musile sa hamzi pe organul da rat omari mișne lovani esk etef de strapat. Imit omrom არ დაიმალოს მტკიცებულებები, არ განადგურდეს მტკიცებულებები განზრახ თუ გაუფრთხილებლად. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ამ საქმეზე თავიდანვე გამოძიება დაეწყო ამ საგამოძიებო ორგანოს. თავიდანვე კვალიფიკაცია ამ დანაშაულის გამოძიებასთან მიმართებით იყო არასწორი, იმიტომ რომ აქ ცალსახად იკვეთებოდა დევნის და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეშლის ნიშნები და მით უმეტეს აქ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ შესაძლოა ამ ყველაფერში დამატებით არსებობდეს ფაქტები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლების შესაძლო მონაწილეობასთან მიმართებით, მით უმეტეს აუცილებელი არის აქ დამატებით სხვა კვალიფიკაციის შემოტანა და აუცილებელი არის რომ ეს საქმე გამოიძიოს არა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, არამედ სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა. Ამ ოპერაციის მიმართ ინტერესი მოძალებული ჰქონდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, მათ აინტერესებდათ როგორ ჩაატარებდნენ ამ ოპერაციას ეს ადამიანები, რომლებიც კონკრეტულად იყვნენ მომართული იმისათვის, რომ Misha Mshuldadzeზე თავდასხმა განეხორციელებინათ, ხომ? Ვინ დაავალა მათ ეს, როგორ დაავალა, რა ტიპის კომუნიკაცია არსებობს ამ დროს? ეს არის ის კითხვები, რომელზეც საზოგადოებამ უნდა მიიღოს პასუხები. ეს არ არის რაღაცა ერთ მოქალაქეზე პირადი ანგარიშწორება, ეს შემთხვევა იყო ამ ქვეყანაში აზრის და გამოხატვის ამო ადამიანის ჟურნალისტის დევნის და ფიზიკური ანგარიშწორების. ამიტომ ამ საქმეს და მსგავსი საქმეების გამოძიებას უფრო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი აქვს და მე იმედი მაქვს რომ კორპორაციები იქნება ეს ბიზნეს თუ კერძო პირები გამოიჩენენ მაღალ მოქალაქეობრივ პასუხისგებლობას და ვიდეო სათვალთვალო მასალებს გადასცემენ დაზარალებულსაც და გამოძიებასაც.
Isro Mahla, Agnișnul Isak Munda Gadaic, specialul Sagamudzebo Samsa Hushta Sorit, ca citați Sutskeba Munda Azarmos, Amsak Mestandaka și Rebit, Kamudzeba, Arasam Torobu, sectorul Iskarda, Machoris, Mișam Shulda Zemac Mouzoda, da, SWE Formulas, Management Mac Mouzoda, ca citați Sutskeba, s-a interesat Ahla Mimarta Ustuara, Procuratura Modhonitrum Gamudzeba, Armartos Tavat, ca citați Sutskeba, da, imșem Trăuștu, Procuratura Armi Martaus, specialul Sagamudzebo Utskeba, Amsak Tam dacă aș fi bitavat, să gămuzeu băsăm să pusem uzvărom procuratura smotxos agnishnuli să cumem mat gada etc. Garda amisă mașin de grad formulam gasa jerova informația da muahtin. Să cum te pusar tu ai băsăm să xuristanam shunle bise identificare băcun davu ca aș fi de cine gan să cumet a sa ministru sat. Xomar da ibare ben Georgi Mumladzes gamuk itxazien xomar cauda cem tchavit gamuk itxazei suke. Da bare boli tun sam drum de pasuxebi vermi vige cun pasuxolo de bit machoris acid azi suzbe biscanat.